სამართალი! არ იქნება მშვიდობა! არ იქნება მშვიდობა! ცეცხლი ოლიგარქია! ცეცხლი ოლიგარქია! ჩემი დავიღებთ. ჩართულია. ყურე ერთი არის. ოლიგარქია! ბიჭო, ესეთი მაგარი თუ ხარ, წადი აფხაზეთი დაიბრუნე და ცხინვალი ესეთი მაგარი თუ ხარ. და სახე და წადი! სახელი და გვარი. მაგრები არიან, აქ ქალებთან რო ლაპარაკობ, წადი ომი რუსებთან. ბიჭო, როგორ გავიაროთ აქ იმისთვის ვგავართ, რაღაცა მოთხოვნა. მონებო! ბიძინას მონებო! შვილის კანონებს არ ვე? მოიხსენით ნიღბები თუ რას მიყურებ? წადი ომი რუსებთან, აფხაზეთი დამიბრუნე და მერე მიყურე ეს. ძალიან ოსურად ყორუ. წადი დამიბრუნე. წადი დამიბრუნე, შენი ვალდებულება. შენ სომეხი ხარ მე ქართველი ვარ, შენ შენ სადაური ხარ შენ? რუსი, რუსი. რუსი ხო ხარ? დავიბადე, შენ სად იყავი მრე? სად იყავი? სად იყავი? მაგარი ხარ, წადი არ არის იგინება გლანძგავს. ოლიგარქის მსახურებო! ხალხის ძალის გეშინოდეს! ოლიგარქის მსახურებო! პოლიციის პატივისცემა მექნებოდა აუცილებლად, მე რომ ეცეს პატივი. არა, ნახეთ, ნახეთ, თქვენ გიწერიათ, მოწერილი გაქვთ ხე? რა გიწერია, ხა თქმა უნდა გვაგინებთ. თქვენ ის ვალდებულება გიწერიათ? არ უნდა გაცეთ, რა თქმა უნდა. სად იქნებით? თქვენ ის ვალდებულებაზე მაგას ნიშნავს. არ უნდა გასცეთ ხმა. მოითმინეთ, დიახ, მოითმინეთ. მაგას იცი, რუსის მონახა. მონები ხარ, მონები. თქვენგან განსხვავებით ჩვენი სახე ჩანს. არ გვეშინია, არ გეშინია. ისიც ხმას შიშრები ხარ. ის მაინც ვიცი რომ იბრძვი სიმართლეს. არც ეს არ გაგცემია. ქართული გვარი გარაჯებო! პუტინის მოუტრიალდება ჩვენ ოჯახებს ყველაფერი ის ცუდი რაც ჩვენ ოჯახებს უკეთებთ. ძალიან მალე. და მოემზადე, მოემზადე. რა თქვი? პოლიციის მანქანები დაიყვანე ბიჭო პირდაპირ. დედა რატო შეაგინე? დედა შეაგინე ჩემ დას. დედა რატო მერე თქვენ გაჩნდით და მოусმინეთ მაგ პროვოკატორებს, აისხილით იმას ავით, რა ქვია? არა კაცი. რატო შეაგინე? რატო შეაგინე? ხარ? არა კაცო შენ დედას აგინებ ქალს არაფრის გამო. არა კაცი ხარ.